გამარჯვებისა ეს არის ქრონიკა 8-ზე მე თეა სიჭინავა ვარ ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ მცოცავი ოკუპაცია და ამერიკის კიდევ ერთი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ეს რეზოლუცია გმობს რუსეთის ქმედებებს და დაეხმარება ქართველ ხალხს იმის აღმაში, თუ რა სარგებელს მოუტანს ამერიკას საქართველოს ურთიერთობა. ჩვენ, ასე ვთქვათ, ვართ პოლიტიკურ რადარზე და უფრო ინტენსიურად გამოიკვეთება ჩვენი კონტურები. რა გზავნილები დაბრუნდა შეერთებული შტატებიდან საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, ქრონიკის სტუმარია დავით ზალკალიანი. განათლების სისტემის რეფორმირების მორიგი მცდელობა და ორდღიანი ხმაურიანი მოსმენა პარლამენტში. ჩვენი აქ ტყუილი რომ ვალდებული ხართ რომ რეაგირება მოახდინოთ. ძალიან მარტივად არის მოკლებეხებიანი ტყუილი. გარდა ცილის წამების მონტაჟის, შეურაცხყოფის, მე ვერ მივიღებ ერთ-ერთი დასაბუთებული რეფორმის მიმართულებით გამოთქმული მოსაზრება. ჩვენ ეუნდებით სკოლაში ყველას ბავშვებს რომ დაიძინოთ. საერთოდ შეგიძლია დილითაც არ მოხვიდე. გამოცდების მოხსნა ეხლა როგორ შეუწყობს ხელს სკოლაში განათლების ხარისხის ზრდას. მისაღებია თუ არა მინისტრ მიხეილ ბატიაშვილისთვის როგორც ოპოზიციის, ისე თანაგუნდელების კრიტიკა და როგორ აპირებს კომპლექსური რეფორმის გატარებისას საზოგადოების ნდობის მოპოვებას. განათლების მინისტრი სტუმრად ქრონიკაში. მეოთხე დღეა რუსი ოკუპანტების აოკუპაციო ხაზთან აქტიურობენ მათ სოფელ ხურვალეთთან დამონტაჟებულ სათვალთვალო კოშკურასთან სამუშაოები დღესაც განაახლეს. აოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები კოშკურას გარშემო ბადეებს ავლებენ. ადგილზე 10-მდე რუსი სამხედრო იმყოფება. მათ სამუშაოები 6 თებერვალს დაიწყეს. პერიმეტრს ქართველი სამართალდამცველები აკონტროლებენ. მოსახლეობა შიშობს, რომ საკუთარ ბაღებში შესვლას და თავისუფლად გადაადგილებას ვეღარ შეძლებს. გვიშკა აქ არის. მარტო ეს ხლართები იყო. მეტი არაფერი და ეგ გვიშკა ახალია ეს. ორი კვირის ამბავია. თუ გვათვარიელებენ რა უნდათ რა ვიჩვენა. სუ ათვარიელებენ აქ ავლობას რა უნდათ როგორ უნდათ. არ ვიცი. და თვითონაც ახლა უფრო თავად ხალხს უფრო არ უშვებია. ნაკვეთები კი ქვემოთ მოხვა ჩვენი ნაკვეთები იქ ის არის და ვეღარ შევდივარ და ვერ ვამუშავებ. კოშკი არ იყო და ახლა აუშენებიათ აშენებენ და რა ის პარტი სულია ბუნებრივია. ეს ჩვენ მიწებს გავარცხნებენ და ასე არ ოთხის გამი მოდიან რუსები და მისეს მართმენ დაიმსახურებთ რა დაუმსახურებლად არაფერი დაგუშავებია ამის ფონზე უკვე მეორედ ამერიკის კონგრესის საქართველოს მხარდამჭერ რეზოლუციაზე მუშაობს. დოკუმენტის მიხედვით, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი გმობს სირიის არაბული რესპუბლიკის მიერ საქართველოს რეგიონების აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობის აღიარებას. რეზოლუციაში ასევე ხაზგასმულია საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მტკიცე მხარდაჭერა. მისი ავტორი კონგრესმენი ფრანცის რუნია. ეს რეზოლუციაც, ისევე როგორც წინა დოკუმენტი, ორპარტიულია, ორი თვის წინ წარმომადგენლობით პალატამ საკანონმდებლო აქტი, ცალკე მდგომი დოკუმენტი დაამტკიცა, რომელიც მხოლოდ საქართველოს ეხებოდა. ორპარტიული კანონ პროექტით კონგრესის სანქციების დაწესებას მოითხოვდა იმ პირებისთვის, ვინც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებებს არღვევს. რაც შეეხება მიმდინარე რეზოლუციას, პროცედურის მიხედვით საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში განხილვის შემდეგ მას პლენარულ სხდომაზე წარმომადგენლობითი პალატა დაამტკიცებს. შეერთებულ შტატებში რეზოლუციის ავტორს ფრანცის რუნი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი შეხვდა. ამერიკიდან დაბრუნებული დავით ზალკალიანი იქნება ხა ჩვენი სტუმარი პირდაპირ ეთერში საღამოში. ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. როგორც უკვე აღნიშნეთ, თქვენ დღეს დაბრუნდით საქართველოში. ამიტომ დიდი მადლობა, რომ დათანხმდით ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ ვისაუბრებთ ამ რეზოლუციაზე. როგორია ამ დოკუმენტის პოლიტიკური ფასი პირველ რიგში? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. სულ რამდენიმე საათის წინ დავბრუნდი ამერიკის შეერთებული შტატებიდან და მინდა გითხრათ, რომ ეს ვიზიტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქიდან, რომ გამართა წლის დასაწყისში, უფრო მეტიც საქართველოს დელეგაცია მანამდე იმყოფებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. მოგახსენებათ, რომ განხორციელდა საქართველოს პარლამენტარების ვიზიტი ვაშინგტონში და ზუსტად ამ ვიზიტი შემდეგ უკვე გამართა ჩემი ვიზიტი. თავად ის ფაქტი, რომ საქართველოს დელეგაციების სტუმრობა ძალიან ინტენსიურია და ეს ხდება წლის დასაწყისში,
დასაწყისში, მაშინ როდესაც ხდება ყველა მნიშვნელოვანი ახალი ინიციატივების შეთანხმება და შეჯერება, ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან ერთად ვიყოთ მუდმივ კოორდინაციაში და მათ მივაწოდოთ ყველა ის ინფორმაცია და ყველა ის აქტივობა, რომელიც არის პრიორიტეტული 2019 წლისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორია. ჩვენ არასდროს არ ქონია ასეთი მაღალი დონის ურთიერთობა, როგორიც გვაქვს დღევანდელ ადმინისტრაციასთან. ყველა მიმართულები და ეს არის ძალიან აშკარა, მკაფიო, როგორც თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში, ისე ეკონომიკური მიმართულებით, თანამშრომლობის გაღრმავების კუთხით, რასაც ემატება, რა თქმა უნდა, ის ორპარტიული მხარდაჭერა, რომელიც ჩვენ გვაქვს საკანონმდებლო დონეზე. მოგეხსენებათ, რომ გასული წლის დეკემბერში წარმომადგენლობითმა პალატამ ერთხმად მიიღო უპრეცედენტო დოკუმენტი, საქართველოს მხარდამჭერი აქტი, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში მსგავსი საკანონმდებლო ინიციატივა არ ქონია და სწორედ მასში არის თავმოყრილი ყველა ის ძირითადი საკითხი, რომელიც აქტუალურია ჩვენთვის, მათ შორის უსაფრთხოების კუთხით არსებული სიტუაცია, ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი მდგომარეობა, ასევე საუბარი არის შესაძლო სანქციებზე იმ ადამიანების მიმართ, ვინც დანაშაული ჩაიდინეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ასევე იქ კიდევ ერთხელ არის დაგმობილი რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებული უკანონო ქმედება და არის მოწოდება აღიარების უკანწაღებასთან დაკავშირებით. მინდა ვთქვა, რომ ყველა ეს რეზოლუცია და მათ შორის ამ ჩემი ვიზიტის ფარგლებშიც გაჟღერდა, მე მქონდა შეხვედრა კონგრესმენ ჰუნისთან, რომელმაც კიდევ ერთი ახალი მხარდამჭერი რეზოლუციის ინიცირება გააკეთა, რაც არის ჩვენი ამერიკის როგორც მთავარი სტრატეგიული პარტნიორის და ამ რეზოლუციაში სწორედ ამაზეც არის საუბარი, ხაზგასმულია, რომ საქართველო არის ყველაზე ერთგული მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების რეგიონში და არის დაგმობილი აღიარება სირიის რეჟიმის მხრიდან და მოწოდება, რომ მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა იყოს ერთგული საერთაშორისო სამართლის ამ პოლიტიკური ფასი. სწორედ ეს არის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობას კიდევ ერთხელ შეახსენო სტრატეგიულმა პარტნიორმა, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტები მიიღო დაახლოებით ორი თვის განმავლობაში. ეს გასაგებია. მაგრამ მეორე მხრივ მიზანი ამ ყველაფრის არის ის, რომ გავლენა მოახდინოს ჩვენს მთავარ პრობლემაზე, რომელსაც წარმოადგენს რუსეთი და მისი საოკუპაციო პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად და ახლაც ამ წუთებშიც ვაკვირდებით. ასეთი სახის რეზოლუციები ამიმართულებით რა გავლენას ახდენს? დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი მიზანი საგარეო საქმეთა სამინისტროს და ქართველი დიპლომატების გახლავთ ის, რომ მუდმივად საქართველოში არსებული სიტუაცია და აქ შექმნილი მდგომარეობა უსაფრთხოების კუთხით და ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსეთის ფედერაციის უკანონო ქმედების შესახებ მუდმივად იყოს საერთაშორისო თანამეგობრობის დღისასრიკში. მერწმუნეთ, რომ ეს მარტივი არ არის გამომდინარე იქიდან, რომ დღევანდელი მსოფლიო დგას ძალიან სერიოზული გლობალური გამოწვევების წინაშე. ძალიან ბევრი უმწვავესი პრობლემა არის ამერიკის შეერთებული შტატების დღისწესრიგში, ისეთი როგორიც არის სირიის პრობლემა, ჩრდილოეთ კორეის პრობლემა, უკრაინაში არსებული მიმდინარე შეიარაღებული დაპირისპირება, ქერჩის რუტეში შექმნილი მდგომარეობა, დაპირისპირება დიდ მოთამაშეებს შორის. ამ ფონზე და ასევე რაც ჩემი ვიზიტის დროს ძალიან აქტუალური იყო, ამერიკის შეერთებული შტატების გასვლა საშუალო სიშორის ბალისტიკური რაკეტების შეთანხმებიდან, რომელიც რუსეთის ფედერაციასთან იყო გაფორმებული. აი ეს მთელი გლობალური სურათი, რომელიც გლობალ პოლიტიკური სურათი, რომელიც შექმნილია, ძალიან რთულად იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩვენ მოვახერხოთ, რომ ჩვენთვის აქტუალური საკითხები მუდმივად იყოს საერთაშორისო თანამეგობრობის დღისასრიკში. მაგრამ ჩვენი და ამერიკის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის სწორედ ამ ეფექტიანი მუშაობის შედეგია ის, რომ საქართველო მუდმივად დგას დღისასრიკში. საქართველო მუდმივად არის არა მარტო ამერიკის შეერთებული შტატების, არამედ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის დღისწესრიგში. ეუთო, ევროკავშირი, გაეროს უშიშროების საბჭოზე ჩვენ სამჯერ მოვახდინეთ ინიცირება და წელსაც აუცილებლად გვექნება ამის შესახებ ნიშნები. კი ბატონო, ბატონ დავით, ეს ძალიან კარგია, რომ ჩვენი არის ზუსტად ეს და ასევე დავასრულებთ, შეიძლება რომ მთავარი იარაღი რა თქმა უნდა არის მუდმივად მზადყოფნაში იყო, ყავდეს საერთაშორისო თანამეგობრობა და ინფორმირებული და ამავე დროს ადგილზე
უსაფრთხოების მექანიზმების შექმნა. რაზე ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ჟენევის თანათავმჯდომარეებთან ერთად, მოგეხსენებათ რომ რუსეთი არასრულებს ნაკის ვალდებულებებს, არამხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში, თუნდაც ის დიდი შეთანხმება, რომელიც მე ვახსენე, ბირთული შეიარაღების შეთანხმება, რომელიც მან ამერიკის შეერთებულ შტატებთან გააფორმა და რომლის დამროვათაც გვევლინება. ყველა ძირითადი საერთაშორისო სამართლებრივი აქტი, რომელიც ქმნის საერთაშორისო უსაფრთხოების მთავარ სისტემას, როგორიცაა ვენის დოკუმენტი, ღიაცის ხელშეკრულება, ევროპაში ჩვეულებრივი შეიარაღებული ძალების შეთანხმება, ყველა ეს მთავარ ვარი უსაფრთხოების არქიტექტურის შემადგენელი აქტი არის დარღვეული რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ამიტომ ყველა ჩვენი პარტნიორი აცნობიერებს, რომ აუცილებელია ზეწოლის გაზრდა და ჩვენ ამ მიმართულებით გვაქვს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მკაფიო მხარდაჭერა. ძალიან კარგია, რომ ეს მხარდაჭერა გვაქვს და მსოფლიო წამყვანი ქვეყნების და საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში საქართველოს საკითხი ძალიან აქტუალურია, მაგრამ ეხლა ამ კონკრეტულ მოცემულობაში გვაქვს ძალიან ესე ვთქვათ სენსიტიური პრობლემა ხურვალეთთან. იგივე ეს კონკრეტული მოცემულობას ხურვალეთის საკითხი, როგორც კი ჩემთვის ცნობილი გახდა 6 თებერვალს დაიწყეს, თუ არ ვცდები, როგორც კი მე მივიღე ეს ინფორმაცია ყველა შეხვედრაზე, მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტში, სახელმწიფო მდივნის მოადგილესთან, ასევე გუშინ წამოსვლის წინა დღეს, როდესაც თეთრ სახლში მქონდა შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველთან, ევროპის და ევრაზიის საკითხებში ფიონა ჰილთან, ჩვენი საუბრის ძირითადი თემა სწორედ ეს საკითხი გახლა და აუცილებელია იმის თქმა, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მხრიდან ძალიან მკაფიო მხარდაჭერა და ჩვენ თხოვეთ მათ, რომ აუცილებლად ეს საკითხი, ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი სიტუაცია და ეს ბოლო პერიოდის მაგალითები დააყენონ მათ რუსეთის ფედერაციის საუბრის მათ დღის წესრიგში, რაც შეიძლება პრიორიტეტულ საკითხებს შორის. ამიტომ ჩვენი მთავარი სწორედ რესურსი და მთავარი მექანიზმი სწორედ ეს გახლავთ, რომ როდესაც ინფორმატებში, სადაც ჩვენ რუსეთის ფედერაციასთან საუბრობთ ამაზე ჟენევის ფორმატში, მოხდეს მათზე ზეწოლის გაძლიერება ყველა იმ მთავარი აქტორის მხრიდან, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, გაერო და ეუთო, ვინც გახლავთ მთავარი მონაწილეები ჟენევის მოლაპარაკების პროცესში. რადგანაც ზეწოლის გახსნა გაზრდა მხოლოდ რადგანაც დეოკუპაციას და არაღიარების პოლიტიკას ვეხებით, ყოველ შემთხვევაშივით მთელი ჩვენი ამ საუბრის ესე ვთქვათ ლაიტმოტივი მაინც ეს არის, დეოკუპაცია და არაღიარების პოლიტიკა. თქვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში შეხვედრა გქონდათ ხუან მადუროს წარმომადგენელთან, საუბრობთ ვენესუელაზე, ხო? ჩვენ ვიცით საქართველოს ხელისუფლების პოზიცია ვენესუელაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, ველით გარკვეულწილად იმ აღიარების უკან წაღებას, რომელიც აფხაზ ესთან და სამხრეთოსეთთან დაკავშირებით დააფიქსირა ვენესუელამ. ამაზე თუ იყო საუბარი და იმ შემთხვევაში თუ კი შეიცვლება გუაიდოს ხელისუფლება, ჩამოშორდება ხელისუფლებას, ანუ ვენესუელაში თუ გაქვთ დადასტურებული პასუხი, რომ ვენესუელა მართლაც უკან წაიღებს ამ აღიარებას. დიახ, მე მქონდა შეხვედრა არამხოლოდ დროებითი პრეზიდენტის გუაიდოს წარმომადგენელთან ამერიკის შეერთებულ შტატებში ბატონ ვეკიოსთან, არამედ ამერიკის პრეზიდენტის პირად წარმომადგენელთან ვენესუელის საკითხებში შეხვედრა. ყველა ამ შეხვედრაზე იყო საუბარი სწორედ ჩვენი ტერიტორიების უკანონო აღიარებაზე მადუროს რეჟიმის მხრიდან. ჩვენი ამერიკელი პარტნიორებისთვის ძალიან კარგი იყო მათი მხრიდან აღქმა იმისა, რომ საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ლათინური ამერიკის ქვეყნებთან ერთად, ვინც პირველი გამოეხმაურა და აღიარა ერთადერთი კანონიერი ორგანო ვენესუელის ხელისუფლების, ეს გახლავთ ასამბლეა და ასამბლეის მეთაური ხუან გუაიდო, რომელიც აღიარებულია ჩვენი მხრიდან
მხრიდან დროებით პრეზიდენტად და ეს იყო მართლაც ძალიან სწორი ნაბიჯი ჩვენი მხრიდან გადადგმული, რასაც ჩვენი პარტნიორები ძალიან აფასებენ, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე ხუან გვაიდოს წარმომადგენლები ამერიკის შეერთებულ შტატებში და პირდაპირ მან ჩემთან საუბრის დროს განაცხადა, რომ როგორც კი დასრულდება პროცესი დემოკრატიული გზით, ისინი მოვლენ ოფიციალურად უკვე მოვლენ ხელისუფლებაში, აუცილებლად მოხდება უკან წაღება აღიარების და საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის აღიარება საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. ეს მან შეხვედრაზეც განაცხადა და შემდგომ საჯარო განცხადებაც გააკეთა ამის. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ნაბიჯი იყო ერთადერთი სწორი ნაბიჯი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვიყავით, როგორც უკვე გითხარით, ერთ-ერთი პირველები, რასაც შემდგომ უკვე დღევანდელი მდგომარეობით 49 ქვეყანას ყავს აღიარებული ხუან გაიდო, როგორც ვენესუელას დროებითი პრეზიდენტი. ძალიან დიდი მადლობა, დავით ზალკალიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა. თითქმის ორი კვირაა განათლების სისტემა და მისი უშუალო ხელმძღვანელი საყოველთაო განხილვის საგანია. პოლიტიკოსები მინისტრს აკრიტიკებენ, მოსწავლეები კი, როგორც დღეს სიტყვენ, მისი ფანები არიან. ეს ბოლო აღტაცება ყველასთვის გასაგებია, რომ მეტესად გამოცდების გაუქმებამ გამოიწვია. პოლიტიკურ დისკუსიებს თუ ბატალიებში კი განათლების რეფორმის ბევრი არსაბეთი საკითხი ჩაიკარგა. მსჯელობა ძირითადად გამოცდების გაუქმების ირგვლივ მიმდინარეობს. რეფორმაზე უფრო ფართოდ სასაუბრო დრო არც მიხეილ ბატიაშვილს ეყო, რომელსაც ორი დღის განმავლობაში საპარლამენტო ტრიბუნიდან საუბარი ძირითადად სხვა არანაკლებ მნიშვნელოვან პრობლემებზე უწევდა. განათლების სისტემის ერთიანი კომპლექსური რეფორმა, ასე ქვია, ცვლილებებს, რომლის გატარებაც მიხეილ ბატიაშვილმა დაიწყო, რას მოიცავს ის გარდა გამოცდების გაუქმებისა, რა მიზანს ემსახურება თითოეული გადაწყვეტილება და რა ეფექტს უნდა ველოდოთ? ანი ბერუკაშვილი რეფორმის ძირითად პუნქტებს გაკვაცნობს. განათლების სისტემის კომპლექსური რეფორმა ხუთ მიმართულებას მოიცავს. ესენია: სკოლამდელი განათლება, ზოგადი განათლება, პროფესიული განათლება, უმაღლესი განათლება და მეცნიერება. დავიწყოთ სკოლამდელი განათლებით. მიუხედავად იმისა, რომ მინისტრმა პრიორიტეტად სკოლამდელი განათლება არაერთხელ დაასახელა, ამ ეტაპზე პროექტში მხოლოდ ზოგადი პუნქტებია და კონკრეტიკაზე საუბარი არ არის. ამ პროექტის მიხედვით იგეგმება კონცეფციის შემუშავება, მასწავლებელთა სერტიფიცირების ახალი მოდელის შემოღება, ხოლო 2023 წლამდე აღსაზრდელთა 100%-მა სასკოლო მზაობის პროგრამით უნდა ისარგებლოს. მეტი დეტალი რეფორმაში ამ ეტაპზე არ წერია. შემდეგი საფეხური არის ზოგადი განათლება. რეფორმის თანახმად სკოლ ში ყველაზე მეტი სიახლეა. პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული ახალი სკოლის პრინციპი, რომლის თანახმადაც სკოლები აღიჭურვება თანამედროვე ტექნოლოგიებით, კომპიუტერებით, ინტერნეტით, გაკვეთილები კი განსხვავებული პრინციპით უნდა ჩატარდეს. მინისტრი ამბობს, რომ ბავშვები გაკვეთილზე მეტად აქტიურები უნდა იყვნენ, დასვან შეკითხვები და სწავლის პროცესი უნდა გახდეს უფრო საინტერესო. ამ მიზნის მისაღწევად საჭირო იქნება მუშაობა მასწავლებლებთანაც. 152 სკოლის დაწყებით კლასებში ახალი სკოლის პრინციპი უკვე დაინერგა და როგორც დირექტორი ამბობს, საკმაოდ წარმატებულად. უსაფრთხოება სკოლებში. რეფორმაში ამ საკითხსაც მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ძლიერდება მანდატური სამსახური და მანდატურები დამატებით 260 სკოლაში შევლენ. იმ სკოლებში, სადაც მანდატური არ არის, უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირები აღიჭურვებიან მეტალო დეტექტორებით, გაძლიერდება ფსიქოლოგიური სამსახური. სასკოლო ინფრასტრუქტურა ამ მიმართულებით დაფინანსება იზრდება სამჯერ, დაგეგმილია ახალი სკოლების მშენებლობა და უკვე არსებულის რეაბილიტაცია თბილისსა თუ რეგიონებში. რაც შეეხება მასწავლებლებს, მათ რეფორმის შემდეგ კრედიტქულების დაგროვება აღარ მოუწევთ. ისინი კონკრეტულ სტატუსს საკვალიფიკაციო გამოცდის ჩაბარების შემდეგ მიიღებენ. თუმცა, ვისაც დაწყებული აქვს კრედიტქულების დაგროვება სტატუსის მოსაპოვებლად, ამ პროცესის დასრულება შეძლებს. დადასტურებულად არ ვიცით, თუმცა სავარაუდოდ მასწავლებლების მინიმალური ხელფასი სექტემბრიდან 1500 ლარი იქნება. სკოლებში დაგეგმილი ცვლილებებიდან ყველაზე ხმაურიანი აღმოჩნდა გამოცდების გაუქმება. მე-11 და მე-12 კლასებში უკვე გაუქმდა გამოსაშვები გამოცდები. მინისტრის თქმით, ამ ცვლილების მიზანია მოსწავლეები მეტად იყვნენ ორიენტირებული განათლების მიღებაზე და არა მხოლოდ გამოცდებისთვის მზადებაზე. პროფესიული განათლება. ამ მიმართულებითაც არის გარკვეული სიახლე. ამჟამად პროფესიული განათლება 57 საჯარო საგანმანათლებლო დაწესებულებაში შეგიძლიათ მიიღოთ. მალე უნდა დაემატოს კიდევ 8 ახალი სასწავლებელი. გეგმის თანახმად, სახელმწიფომ ხელი უნდა შეუწყოს მოქალაქეს პროფესიული სწავლებით დაინტერესებაში და ასევე ხელშეწყობა ექნებათ კერძო სასწავლებლებსაც. უმაღლესი
განათლება. ყველაზე დიდი ხმაური ერთიან ეროვნულ გამოცდებში დაგეგმილ ცვლილებებს მოყვა. 2019 წელს გამოცდებს ცვლილებები არ შეეხება, თუმცა 2020 წლიდან ზოგადი უნარების გამოცდა სავალდებულო აღარ იქნება. უნივერსიტეტებში ქართული ენისა და ლიტერატურის და უცხო ენის გარდა ტექნიკური განხრით აბიტურიენტებს მათემატიკის გამოცდის, ხოლო ჰუმანიტარული განხრით ისტორიის ჩაბარება მოუწევთ. მინისტრი ამბობს, რომ უმაღლეს სასწავლებლებში სწავლის ხარისხი მაქსიმალურად უნდა მიუახლოვდეს ევროპულს და მუშაობა მიდის იმაზეც, რომ სტუდენტებს საზღვარგარეთ დიპლომების აღიარების პრობლემა აღარ შეექმნათ. სახელმწიფო პრიორიტეტად აცხადებს მეცნიერებასაც. განათლების უწყების ინფორმაციით მეცნიერებაში კვლევებისა და გრანტებისთვის 2019 წელს 32 მილიონი ლარი დაიხარჯება. Титоули мемартулебит министрма гамарта презентациები ცვლილებების საზოგადოებას წარუდგინა პრემიერ-მინისტრთან ერთად და ქონდა გამოსვლა პარლამენტშიც. ყველაზე დიდი კრიტიკა დაიმსახურა გამოცდების გაუქმებამ. დეპუტატების დიდი ნაწილისთვის, რომელთა შორის საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც არიან, აუხსნელი რჩება, როგორ შეუწყობს ხელს სწავლის ხარისხის გაუმჯობესებას გამოცდების გაუქმება. ასევე საზოგადოების ნაწილი არ ეთანხმება უმაღლეს სასწავლებლებში ჩაბარების დროს უნარჩვევების გამოცდის მოხსნასაც. ოპოზიციონერი დეპუტატები ამ ცვლილებების შემდეგ სკოლებსა და უნივერსიტეტებში კორუფციის საფრთხეებს ხედავენ. ეს ანი ბერუკაშვილი იყო. შინაარსობრივ ნაწილზე კი უფრო მეტ ინფორმაციას ახლა განათლების მინისტრისგან მიხეილ ბატიაშვილისგან მივიღებთ, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთა. საღამოშვიდობისა ბატონო. მადლობთ გადაცემაში სტუმრობისთვის. მთელი ორი კვირის განმავლობაში შეიძლება ითქვას ჩვენი ახალი ამბები სათავეში თქვენს მიერ დაგეგმილი რეფორმა გახდა მთავარი ახალი ამბავი. Ну, ზოგადად განათლება ქვეყნის მთავარი პრიორიტეტია, ეს ვიცით და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მაგრამ ამ ხისტ, ასე ვთქვათ, რეფორმებს მუდმივად თან ახლავს, რა თქმა უნდა, ხმაურიც და პოლემიკაც. რისი მომსწრენიც ჩვენ გავხდით პარლამენტში და არა მარტო პარლამენტში. თქვენივე თანაგუნდელებიც გარკვეულწად სკეპტიკურად შეხვდნენ გარკვეულ გადაწყვეტილებას, ამიტომ მოდით შინაარსობრივ ნაწილზე დავიწყოთ საუბარი. მაგრამ ვიდრე ამაზე ვისაუბრებდეთ, რის საფუძველზე, რა კვლევების საფუძველზე გადაწყვიტეთ, რომ აი ასეთი კონკრეტული ნაბიჯები გადაკეთდეთ, მაგალითად გამოცდების გაუქმება, უნარების გაუქმება და შემდეგ და შემდეგ? კიდევ ერთხელ საღამოშვიდობისათ. ძირითადი აქცენტი აქ გამოცდებზე გაკეთდა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი გეგმა, რომელიც წარმოადგენთ, რომელიც ფაქტიურად წლევანდელ წელიას დაიწყო ძალიან აქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში, აბსოლუტურად გამჭირვალეთ, დაახლოებით 15-ზე მეტი ესეთი შეხვედრა ჩატარდა ძალიან გაფართოებულ რეჟიმში. იგივე ექსპერტების ჩართულობით ყველა ჟურნალისტი ესწრებოდა მათ შორის ყველა იმ კუთხის განხილვას, რომელიც ჩვენი წარმოდგენილი ხედვა არის კომპლექსური მთელი სისტემის მიმართ. თავისთავად გამოცდები არის მხოლოდ ერთი ნაწილი, ანუ ჩვენს მიერ იყო წარმოდგენილი ერთიანი ხედვა, რომელიც ხუთივე საფეხურს მოიცავს, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის აღნიშნავთ ხოლმე, თუ არ დავინახეთ ერთიან სისტემაში ყველა ის რეფორმა, ყველა ის ცვლილება, რომელიც უნდა განხორციელდეს დაწყებული სკოლამდელი განათლებით და დამთავრებული მეცნიერებით, თავისთავად გამოცდებით მხოლოდ ერთი ნაწილია, რომელიც ფიქრობთ, რომელზეც ჩვენი ხედვა გვაქვს კონკრეტული, რამ უნდა გაუმჯობესონ ამას კონკრეტულად. მაგრამ როგორც თქვით, ძალიან აქტიურად მუშაობდით ყველა მიმართულებას და როგორც ეს ინტენსიურად დაიწყო ეს შეხვედრები, ისევე გაგრძელდა პარლამენტში, ასევე გაგრძელდება ორშაბათიდანაც ყოველკვირეულად. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს ხდება სახალხოდ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა გადაწყვეტილება. ანუ ჩვენ ამ თვეების განმავლობაში ვიმუშავეთ იგივე საერთაშორისო ორგანიზაციების ექსპერტების იმ კვლევებზე და რომ წარმოგვიდგინა ეს ხედვა, ეხლა გადავდივართ აქტიურ რეჟიმში, განხილვების რეჟიმში. სწორედ ჩემი ვიზიტი პარლამენტში ამას ემსახურებოდა, რომ რაც შეიძლება ფართოდ იგივე დეპუტატებთან ერთად გვემშილა, მოგვესმინა ბევრი მოსაზრება და ეს პროცესი გაგრძელდება ასევე ძალიან აქტიურად. და როგორც თქვით, დრო საკმაოდ ცირე გვაქვს, თავისთავად ბევრ საკითხს წინ განხილვა ჭირდება, რა სათავარია უნდა დავიწყოთ უკვე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, ბევრი მიმართულებით უკვე დავიწყეთ, იმიტომ რომ ეს მარტივად რო თქვათ, ძალიან დაგვიანებულია ეს პროცესი, თქვათ, იმიტომ რომ პრობლემები ძალიან ბევრია დაგროვილი. იგივე თქვენ რაც ახსენეთ, რომ რა კვლევს, კვლევებიც რო არ ახსენეთ, რომელიც ძალიან ბევრი არსებობს იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებში, ამ ჩვენ თუნდაც ხედავთ. დაწყებული როგორც თქვით, ეს შეეხება როგორც სკოლას,
იგივე ბევრ შემთხვევაში უმაღლეს და აღარ საუბრობ საერთოდ მეცნიერებაზე, რომელიც ფაქტიურად რამის ნულამდე დავიყვანეთ და ეს ყველაფერი ფაქტიურად ნულიდან გასაკეთებელი. ამიტომ ის ნაბიჯები, რომელიც დავგეგმეთ, ის კომპლექსური გეგმა მოიცავს სწორედ ყველა მიმართულებას, იმიტომ რომ ჩვენ ვერ წარმოგვიდგენია ფრაგმენტული განვითარება და ეს ნახეთ კიდეც რომ ამ პერიოდის განმავლობაში ბევრჯერ იყო მცდელობა, ბევრი კარგი მცდელობაც, მაგრამ ჩვენ თუ არ შევხედავთ ამას ერთიან სისტემაში, ყველა მიმართულებით არ დავიწყებთ ნაბიჯების გადადგმას, ისე წარმოუდგენელია შედეგის მიღება. აი მაგალითად მარტო სკოლაზე ვიფიქროთ, არ ვიფიქროთ უმაღლესზე, ან მარტო სკოლაზე ვიფიქროთ, არ ვიფიქროთ მეცნიერებაზე, ეს ის იქნება, ის ნაბიჯები მოგვიტანს გაუმჯობესებებს, მაგრამ არა იმ შედეგს, რომელიც რასაც ყველა ელოდება. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ სკოლიდან, მაშინ თქვენს აღნიშნეთ და პარლამენტში ესე იყო და არა მარტო პარლამენტში, ყველაზე მეტი გამოხმაურება სკოლასთან დაკავშირებით მიღებულმა გადაწყვეტილებებმა გამოიწვია, ხო? ეს არის გამოცდების გაუქმება. თქვენ კი თქვით, რომ ყველაფერი საჯარო იყო და სახალხო განხილვები იყო და მოკლედ მედიაც ესერება და მაგრამ თქვენივე თანაგუნდელებისთვის ბევრი რამე საკმაოდ. კი ბატონო, ეს ძალიან ძალიან ჯანსაღი პროცესია თავისთავად იგივე პარლამენტში რაც მიმდინარეობდა. იმიტომ რომ თავისთავად ყველა ადამიანს მითუმეტეს ისეთი თემა, რომ ვინც ყველას გვაინტერესებს, ყველა შვილები ყო, შვილიში ყველას გვაინტერესებს ეს თემა. ამიტომ არის რა თქმა უნდა ჯანსაღი პროცესი, მაგრამ თავისთავად უნდა მოусმინოთ იმ არგუმენტებს, რომელიც ეფუძნება რაღაც არგუმენტებს, რეალურ არგუმენტებს და არა ისეთ განცხადებებს თავისთავად, რომელსაც ხოლმე ესე ვთქვათ, ამ პოლიტიკური ნიშანია, ან ახლა არ მინდა ვიფიქრო იმაზე, რომ ვიღაცას უნდა ის, რომ არაფერი არ გაკეთდეს საქართველოში. რეალურად, ანუ ამ ხრივ წისვლა არ ვნახოთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ჯანსაღი პროცესია, იგივე თქვენ რაც ახსენეთ სკოლაზე და გამოცდების მხოლოდ ერთი ნაწილია. აი მე აქ მხოლოდ ორი სიტყვით ვიტყოდი, ის გეგმა, რომელიც გვაქვს წარმოდგენილი, რომლის უკვე რამდენჯერმე იგივე თქვენი არხის ეთერით ძალიან ხშირად გავაჟღერეთ, ანუ ის პილოტირების პროცესი, რომელიც ერთ სკოლაში ხა წარმატებით დასრულდა, დღესაც ძალიან ინტენსიურად მუშაობდით იგივე ჩვენ სამინისტროში, ჩვენ თანამშრომლებთან, იმიტომ რომ უნდა დაიწყოს ეხა უკვე 50 სკოლაში შესვლა დაწყებით კლასებში, რომელიც გულისხმობს საგაკვეთილო პროცესში შეცვლას, რომელიც აგებულია, შეცვლილი მოდელია აბსოლუტურად, რომელიც სწორედ იმ უნარების განვითარებაზე, არამხოლოდ დასწავლაზე, რომელიც აგებულია გაკვეთილის ჩაბარებაზე, არამედ პირიქით აქტიური გაკვეთილების აყვანაზე, ბავშვები აქტიურად ჩართულებიან იგივე ტექნოლოგიების გამოყენებით, ინტერნეტის საშუალებით ინფორმაციის მოძიებაზე. ანუ ეს არის სრულიად ახალი მოდელი გაკვეთილების, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ბავშვებს ინტერესი სიმიცოთ განათლების მიმართ, ცოდნის მიმართ და არ კონდეს თვითმიზანი გაკვეთილი. იმიტომ რომ დღეს ამას შედავს რომ ეს საპილოტო სისტემა რამდენი ხანია გრძელდება? ეს რამდენიმე თვეა გრძელდებოდა ეს სკოლაში, რომელიც კარგი შედეგი, თუმცა ეს არაფერს არ ნიშნავს ერთი სკოლის შედეგით, ვერ ვისაუბრებ თავისთავად შედეგზე. ამიტომ ეხა გაზაფხულზე შერჩეულია სკოლები, ინტენსიურად მუშაობთ ამ სკოლებთან ეხა, რომ გაზაფხულიდან ვიწყებთ 50 სკოლაში. ეს პარალელურად უკვე წარმოდგენილი საკურს გეგმა, როგორ განხორციელდება წლების განმავლობაში ყველა სკოლაში შესვლა და ეს არის ერთი ნაწილი, რაც უნდა განხორციელდეს. ბატონო მიხეილ, აი თქვენ ეხა თქვით, რომ 50 სკოლაში უნდა დაიწყოს ასეთი სტილის და ტიპის სწავლება. ანუ სკოლებში სწავლება უნდა იყოს კრიტიკული და შემოქმედებით აზროვნებაზე ორიენტირებული, ამაზე არავინ არ დაობს. მაგრამ როგორ მივიღოთ, ეს შეიძლება ერთ კონკრეტული სკოლის მაგალითზე, სადაც შესაბამისი რესურსი არსებობს, ძალიან კარგი შედეგი მოგცა, მაგრამ გვაქვს ამის რესურსი მთლიანი ქვეყნის მასშტაბით? მე ვამბობ, მეორე მხარე, ანუ ერთია მოსწავლეების დაინტერესება სასწავლო პროცესის მიმართ, მაგრამ მეორეა, მეორე მხარე როგორ აწვდის ამას? მოდით ვთქვათ, რომ ამ მხრივად პედაგოგების მხრივად ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს. ამ მიმართულებით თუ ვიფიქროთ? მაგრამ ძალიან მოხარული ვართ ეს პილოტირება, სადაც განვახორციელეთ, ეს არის ერთ-ერთი კარგი სახელმწიფო სკოლა თბილისში, 150 სკოლა და პირველი შედეგი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის უბრალოდ ჩვენი ექსპერტების ჩართულობით, მაგრამ მე სკოლა გახდა თვითონ უკვე ამის გამგრძელებელი და დღეს რეალურად სკოლა ახორციელებს ამას, იგივე ის პედაგოგები, რომელიც ამ სკოლაში მუშაობენ. ანუ ჩვენ ფაქტიურად ვასწავლეთ ის მეთოდები პედაგოგებს, კი, რომელიც მე პედაგოგებმა უკვე შეიტანეს თავიანთ კლასებში და პედაგოგებმა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ რო ლაპარაკობთ, რომ ამას უნდა მივახციოთ ყველა სკოლაში, ეს უნდა მივახციოთ იმ პედაგოგებთან ერთად, რომელიც ამ სკოლაში მუშაობენ. ამიტომ ჩვენ როდესაც ლაპარაკობთ იგი ამ 50 სკოლას, გვესმის რომ არის პრობლემები. ეს პრობლემებიც
არის ახალი გაჩენილი ხო არ არის. აი მაგალითად ერთს ვიტყვი, იგივე პარლამენტს აღნიშნავდი, რომ როდესაც ლაბარაკობთ პედაგოგებზე, პედაგოგების ხარჯზე, ჩვენ ხო უბრალოდ ხო ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს არ ყოფილიყო, ხო? იგივე რომ გავიხსენოთ პედაგოგიური ინსტიტუტის დახურვა, ხო, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან დიდი შეცდომა იყო, იმიტომ რომ დღეს როდესაც საუბრობთ, რომ ამდენი ვთქვათ პრობლემა, იგივე კვალიფიკაცია, დახმარება ჭირდება ბევრი ჩვენ პედაგოგებს, ხო? მითუმეტეს ესეთი ინსტიტუციის გაუქმებით, აი რა უნდა მიგვეღოთ თქვენ როგორ წარმოგიდგენთ? ინსტიტუცია, რომელიც მართლა ძალიან ბევრ სახელოვან პედაგოგს უშვებდა და ვთქვათ, რომ აი ხა არ გვინდა შედარება პერიოდებში, როდის უკეთესი განათლება იყო. კი, ბოლო წლებში, ანუ მე როდესაც ვაბარებდი მაგალითად უნივერსიტეტში პედაგოგიური არ ითვლებოდა საკმაოდ პროფესიულად. ხო, აი ხა ეგ იგივეა, ვთქვათ, სიტყვაზე ფეხბურთელებს სტადიონი აღარ მიცეთ და ფეხბურთს თამაში მოთხოვოთ, ხო? ანუ რეალურად საუბრობთ იმაზე, რომ გარდა პედაგოგიური ნაწილსა, რომელიც ეს გავაკეთეთ, ხო, იგივე როდესაც განათლებაზე ვლაპარაკობთ, ხო? განათლება მეცნიერების გარეშე ხო წარმოუდგენელი ეს აყოლ ნებისმიერია, ნებისმიერი ქვეყნის განვითარებული ქვეყნის მაღალი ხარისხის განათლება, ხო ძირითადად მეცნიერებაზე თქვა, ვერ დამისახელებთ ერთ ერთ მაგალითს, სადაც არ არის განვითარებული მეცნიერება და იგვაქვს მაღალი ხარისხის იგივე მეცნიერების კუთხით რო ვისაუბროთ, ხო? ხო ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ დღეს ფაქტიურად ისეთი ძლიერი ინსტიტუტები, თუნდაც როგორიც იყო ფიზიკის, მათემატიკის, ფსიქოლოგიის, ქიმიის, ისეთი სკოლები, რომელიც საქართველოს რეგიონალურ დონეზე კი არ იყო, საერთაშორისო დონეზე თამაშობდა. კი ბატონო, ბიტონო, ახლა მეცნიერებას მეუბრუნდებით, ოდნავ მოგვიანებით, მოდით ისევ პედაგოგებზე შევჩერდეთ ახლა თქვენ. თქვით, რომ ანუ აქ პედაგოგებმაც ძალიან კარგად შეითვისეს ის ახალი, ასე ვთქვათ, მიდგომები, რომელიც დანერგეთ ამ საპილოტო სკოლაში. ანუ გაქვთ იმედი, რომ არსებული რესურსით თქვენ შესთავაზებთ ამ ახალ მეთოდებს და არსებული რესურსით ეს პედაგოგები აითვისებენ და ამ მიდგომით ასწავლიან უკვე. ანუ ამ ესე ვთქვათ, კოლექტივს, რაც ყავს დღეს საქართველოში, მათ მოუწევთ ახალი რეალობის მიღება. იცით, აი შეიძლება მოუწევთ ისეთ სიტყვა უფრო რაც უკვე. იმიტომ რომ ისინი ხო მიჩეულები არიან ერთი სისტემის მოშალ. ინტერესი ნახეთ, იმიტომ რომ აი მეც ძალიან ხშირად დავესწრებოდი ამ გაკვეთილებს, აი თქვენ ნახავთ ამ ბავშვებს იმხელა მოტივაციას, იმხელა ჩართულობას და ყველაზე მთავარი რა იყო იცით აქ კიდე პედაგოგების ჩართულობა, იმიტომ რომ ის შედეგი, რომელიც ნახეს, ის ბავშვების აქტიურობა, ის უნარები, რომელსაც ბავშვები ამ ახალი მეთოდით ამჟღავნებენ, თქვენ იმხელა მოტივაციაა ნახეთ პედაგოგების, ხო, რომელიც იმდენად სწრაფად დაიწყო ამას შიგნით სკოლაში განვითარება, რომ ეს მართლა გვაფიქრებინებს საფუძველს, იმიტომ რომ ამას ყველა კლასე ხება ბატონო, ეს დაწყებით კლასეთთან დაიწყეთ, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც თავისთავად ლაპარაკობთ რეფორმაზე, უნდა წამოყოთ ქვედა ნაწილიდან და ისე ავიდეთ ზედა ნაწილში, იმიტომ რომ რთულია თავისთავად შუა ნაწილიდან დაიწყო ფრაგმენტული მიდგომით რო არ გამოგვივიდეს, მაგრამ ჩვენ რაც უყურებთ, ამას მართლაც ალტერნატივა არ აქვს, ის ჩართულობა, ბავშვების ინტერესი, პედაგოგების ინტერესი და ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის როგორ ვთქვით, არა ვთქვათ დასწავლაზე რეალურად, რომელიც მე ბავშვს უჭირს რეალურად, რომ ეს უნდა გამოიყენოს. პირველ ჩვენ მიზანი რა, რომ ბავშვმა სწორად გამოიყენოს ანალიზის უნარები, განვითარდეს გადაწყვეტილების უნარები, ინტერესი გაუჩნდეს ხოცონის მიღების მიმართ, ხო? მაგრამ ჩვენ უნარები რო გავაუქმეს ბატონო მიხე? აა მოდით იცით რა, უნარები, ეს უნარების გამოცდა შეიძლება ცალკე ის არის, რომელიც შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ ამაზე, მაგრამ სკოლაზე მაგალითად რომ დავასრულოთ, ჩვენ როგორ ვთქვით, გვაქვს კარგი შედეგები, გვაქვს გეგმა, ეხლა გაზაფხულზე 50 სკოლა შევიდეთ, შემოდგომაზე კიდე დაემატება 100 სკოლა. ეს შესვლა თანგულისხმობს ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, შესაბამის ტექნოლოგიებით აღჭურას, იმიტომ შესაბამისად ინტერნეტი ჭირდება ამ სკოლას, კომპიუტერები და ასე შემდეგ, ანუ ყველა საშუალო ტექნიკური საშუალებების გამოყენებას და ჩვენ გაზაფხულზე, გაზაფხულის ბოლოს, მაისის ბოლოს უკვე უნდა ვნახოთ, რომ ამ სკოლებში უკვე დაწყებული ამ მეთოდით სწავლა და როგორც ამ სკოლაში ვიც ბევრი რეპორტაჟი გაკეთდა ამ 52 სკოლაზე, ასე ყველა ერთად ვნახავთ იმას, რომ იგივე 50 სკოლაში როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, უკვე შემოდგომაზე როგორ გაგრძელდება და ჩვენ ფიქრობთ, რომ 2023 წლისთვის ყველა სკოლა უნდა დავფაროთ. იგივე ძალიან მნიშვნელოვანი ერთს აღვნიშნავ, რომ ამ საპილოტო სკოლებში ძალიან დიდი ნაწილი არის რეგიონალური, ჩვენ რეგიონებში სკოლები, ანუ ეს არ ეხება თავისთავად თბილის სკოლებს, ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით არის ეს სკოლები შერჩეული და ფიქრობთ, რომ ეს 50 სკოლა იქნება უკვე კარგი ნიმუში მომავალი სკოლის, რომელიც ფიქრობთ, რომ არა მარტო სახე შეცვლილი იქნება იმ მეთოდებით, რომელსაც ვასწავლით, არამედ სრულიად განსხვავებულ შედეგებს მოგვიტანს, რომელიც აქ აღვნიშნეთ. მოდით ახლა უნარებს შევახოთ თქვენ თვითონ, საერთოდ შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზე. ერთ-ერთ არგუმენტად დასახელდა ის, რომ მიზანი ვერ გამართლა.
ამ ესე ვთქვათ უნარების გამოცდების ჩაბარება. როგორ დაწმუნდით, რომ მიზანი არ არის მიღწეული? ზოგადად, როგორც წესი სპეციალისტების განმარტებით, უნარების ტესტი აბიტურიენტის აზროვნების შეფასებისთვის არის ძალიან კარგი შესაძლებლობა. რატო ვერ გამოვიყენეთ ეს შესაძლებლობა? თქვენ თუ ეთანხმებით ამ მოსაზრებას, მაშინ რა ალტერნატიული გზა არსებობს? პირველი იგი, სანამ გადაწყვეტილებაზე ვისაუბრებდით, ის მონაცემები რაც გვაქვს, ანუ მიზანი რას ემსახურებოდა, რომ ფაქტიურად ამას ის როლი უნდა ეთამაშა, რომ თქვა იგი ბავშვები, ვინც ვერ ემზადებიან თქვა სხვადასხვა საგნებში, ამ შესაბამისად უნარებში გამოემჟღავნებინათ უკვე თავისი თქვა ცოდნა, ის თქვა ყველა ის საშუალება, რომელიც დაეხმარებოდა და ფაქტიურად ნაკლებ განსხვავებას მოგცემდა იგივე მომზადებულ ბავშვებს და არამომზადებულ. მაგრამ შედეგი დღეს რაც გვაჩვენებს, რეალურად იგივე რომ შევადაროთ დედაქალაქი რეგიონები, ეს საშუალო ქულები, თქვა იგივე რეგიონი დედაქალაქი, ძალიან დიდი სხვაობა გვაქვს, დაახლოებით 8 ქულიანი დედაქალაქზე, რა ძალიან დიდი შედეგი. ანუ ის ამოცანა, რომელიც ამას ეკისრა. მეორე ყველაზე მთავარი რაც არის, თვითონ რაც ჩვენ საუბრობთ, ანუ როგორ უნდა შეიცვალოს, რომელიც როგორც კიდე ერთხელ ხასკავს, ეს არის ცვლა წელს, არამედ შეიცვლა მომავალ წელს. დიახ, ანუ იქ თვითონ ამ საგნობრივ ნაწილში, იგივე მათემატიკა შეეხო ქართულში, თავისთავად იმან შესაძლებელია საგნობრივი უნარების ჩამატება. იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველა ანუ ჩვენ უნარებზე საბოლოო უარს არ ვამბობთ. უნარებს როგორც ესე ცალკე ნაწილზე, ვთქვათ როგორც საგამოცდო ნაწილზე ფიქრობთ რომ უნდა ვთქვათ უარი, მაგრამ საგნობრივ ნაწილში შესაბამისად ეს ჩარჩება უფრო საგნებთან მიმართებაში, როგორც არის მათემატიკა, სად შეუძლია საგანთან ერთად გამოამჟღავნოს ის თავისი უნარები იგივე მათემატიკის კუთხით. ეხლა ჩვენ ხო ყველა ვიცით, რომ ფაქტიურად უნარები გადაიქცა როგორც ეს საგანი ხო არ არსებობს სკოლაში, ხო? მაგრამ ყველა ხო ვიცით, რომ ყველა ადამიანი ფაქტიურად ამ საგანში ემზადებოდა, რომელიც ფიზიკურად არ არსებობს ეგ საგანი. გამოიცემოდა ერაოდენობის ციგნები, გაჩნდნენ შესაბამის სპეციალისტები, რომელიც ამ საშე ამზადებდნენ, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, ხო, ერთია ეს ჩაბარების კუთხით, მეორე არის ამას მე უნივერსიტეტში როგორ იყენებს, ხო? იგივე კლებს და ამ უნივერსიტეტებთან მუშაობაში რაც უყურებთ, ეს როგორც შეფასების კრიტერიუმი არაეფექტურია, ისე განგზობადობის კუთხით, რომ ეს გავლენას ახდენს რეალურად საუნივერსიტეტო სწავლაზე, შედეგს ვერ ვიღებ. საუნივერსიტეტო სწავლაზე ის რა ახდენს ყველაზე დიდ გავლენას და რა მოახდენს? რასაც ჩვენ საუბრობთ მაგალითად, რომ იგივე როდესაც აბიტურიენტი აბარებს ტექნიკური მიმართულებით, რომ ვთქვათ მათემატიკური უნარები არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ დღეს გვაქვს იგივე უნივერსიტეტებში შეიძლება მოხვდე ისეთ საგნებით, როგორც არის იგივე ტექნიკური მიმართულებით, ხო, მაგრამ სამწუხაროდ იგივე უნივერსიტეტებში რაცაც უყურებთ, არის იქაც არა გვაქვს კარგი შედეგები, როდესაც საუბრობთ, რომ მაგალითად შეიძლება გეოგრაფიით მოხვდე სიტყვაზე ისწავლო პროგრამირება. ძალიან რთულია. მე უნივერსიტეტს უხდება ისევ თავიდან მათემატიკის სწავლება, იმიტომ რომ ბევრი ბავშვი ხდება შეიძლება კომაროვიდან, რომელიც სულ სხვა დონეზე იცის მათემატიკა, ვიღაცა ბავშვი მოხდა გეოგრაფიით, მე უნივერსიტეტებში ხდება ზოგიერთ შემთხვევაში დონეება დაყოფა და ფაქტიურად თავიდან რაღაც საგნების სწავლა, ანუ საკმაოდ დიდ ბალანს გვაძლევს, არა მარტო უკანა შედეგში, არა იმ მომავალ შედეგში, რომელიც უნივერსიტეტს უნდა მივიღოთ. კი ბატონო. ამიტომ ეს მიმართულება, ჰუმანიტარული, ტექნიკური მიმართულება და ის არჩევანი, რომელიც პლუს კიდე ავტონომიურობის კუთხით უნივერსიტეტს მივეცით, რომ რა საგანი შეიძლება დაამატოს, ესეც მნიშვნელოვანი სიახლეა. ფიქრობთ, რომ ამ პრობლემასაც გრძელვადიანად როგორც უმაღლესებში გაასწორებს, ისე სკოლებისკენაც სწორ ორიენტაციას მისცემს, ხო? იმიტომ რომ ჩვენთვის ხო მნიშვნელოვანი ჯერ ერთი ხო ყველა უნდა ვაღიაროთ, რომ ყველა ადამიანის რესურსი შეზღუდულია, ხო? ანუ საქართველოში არ გვაქვს ამდე რესურსი. ხო, უფრო მნიშვნელოვანია, რომ ადამიანის ცოდნა, იგივე დრო, იგივე რესურსი მიემართოს იგივე საგნებისკენ, როგორც არის უცხოენა, როგორც არის ქართული, როგორც არის თუ ტექნიკური მიმართულებით აბარებ მათემატიკის. ეს ხო ის ცოდნაა რეალურად, რომელიც არა მარტო სკოლის პერიოდში, არამედ იგივე საუნივერსიტეტო მისი განვითარებითაც არის მნიშვნელოვანი. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს ხედვა, რომელიც გვაქვს, ძალიან კარგია, რომ კითხვები ჩდება, მაგრამ მივესალმები ისეთ კითხვებს, რომელიც ორიენტირებულია რეალურად, რომ მართლაც სწორად შევაფასოთ ეს ყველაფერი, სწორი დასკვნები გავა. ამიტომ დავიწყეთ ჩვენ ასე ადრეულად ამ საუბარი, რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი ჩაიქოს. მაშინ კითხვები გავაგრძელოთ. ახლა უკვე უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებით თქვენ დაანონსეთ უფასო ფაკულტეტების გაუქმება.
არ გამართლა იდეამ უფასო ფაკულტეტებთან დაკავშირებით. ეს უფასო ფაკულტეტების კუთხითაც ერთხელ კიდე გვინდა განმარტება, ანუ ვინც თავისთავად სტუდენტები სწავლობენ ამ უფასო მათ არ ეხება, თავისთავად და ისინი გააგრძელებენ. ეხა უნივერსიტეტებთან ერთად აქაც სწორედ ჩვენი მიდგომა ეს არის, რომ ცალსახატკი არ მივიღოთ გადაწყვეტილი. მაგალითად, რამდენიმე დღის წინაც ერთ-ერთი ბოლო შეხვედრა იყო, მაგრამ მუდმივ რეჟიმში უნივერსიტეტის რექტორებთან მუდმივად კონსულტაცია მიმდინარეობს, რომ იმიტომ რომ გარწმუნებთ იმათაც უნივერსიტეტებსაც გაცილებით კიდე მეტად აინტერესებთ, რომ სწორი მოდელი გა. ჩვენ ხო ყველას ერთი მიზანი გვაქვს, რომ სწორი მოდელი შევქნათ. არ არის იმაზე საუბარი, რომ თქვა რომ ისმოდა რომ კორუფცია ყო. ხო ეს ეტაპი ხო გავიარეთ. კი, მექანიზმები უნდა გქონდეს, რომ სისტემა დავიცვათ, მაგრამ ეს ეტაპი ხო გავიარეთ, ხო? ხო დღეს ხო უნივერსიტეტის რო ამთავრებს ადამიანი, ხო არანაირი გამოცდას გარე კონტროლი არ ხო. მე არ მსმენია მაგალითად არანაირი ხა ესეთი სისტემური კორუფციების შესახებ, ხო? ანუ ის რო როდესღაც რაღაც არსებობდა, ხო ან ეგერთი რაც არსებობს. უნარების გაუქმების საფრთხეს ხო არ შექმნის სწორედ ამ სისტემური კორუფციის დაბრუნების იყო ესეთი მოსაზრება, რომ უნარები იყო ერთ-ერთი ის საგანი, რომელიც ამ სისტემური კორუფციის შემაფერხებელი იყო. ანუ ის გამოცდები ხო რჩება? კი, გამოცდები რჩება, თან რაც ვამბობთ, რომ ყველაზე სწორი მიდგომა, როდესაც იგი ჰუმანიტარული და ტექნიკური მიმართულებით, ხო, თან ესეც ხო ჩვენი მიდან მომდინარეობს იგი სკოლაში, ხო, როდესაც ჩვენ თავიც რო გავიხსენოთ, რაღაც არჩევანს რო აკეთებთ, რაღაცა მიმართულებით ვაკეთებდით, ხო, რომ ანუ ტექნიკური მიმართულებით წავხებსულა, ეს ხო უფრო სწორი გზა არის რეალურად, ხო, ანუ რომელიც როგორ თქვით, არა მარტო სკოლისთვის, იგივე მშობელისთვის, იგივე ბავშვისთვის, ხა ჩვენ მართლა იმას რეპეტიტორებს და იმებს კი არ ვეცნობთ, ხო, ეს თავისთავად ნებისმიერი მშობელის, ნებისმიერი მის არჩევანია, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმაზე იგივე სკოლაში, ან თუ არჩევანს გადაწყვიტავს, რომ იგივე მოამზადოს დამატებით ცოდნა მისის. ხო ჯობია ეს ყველაფერი, მითმეც ესეთ ეკონომიკურ პირობებში, რომ მიმართოთ იმისკენ, ისეთი მიმართულებით, რომელიც შედეგს გვაძლევს, ხო? რაც მეც დაუთმოთ იგივე დროს, როგორც არის უცხოენის შესწავლა, როგორც არის მათემატიკა, ეს ხო მარტო გამოცდისთვის არ არის. ჩვენ ამიტომ გადაიქცა სამწუხაროდ ბოლო პერიოდებში, იგივე სკოლის ნაწილში, იგივე უმაღლეს ნაწილში, რომ პანაცია გახდა გამოცდის ჩაბარება. ჩვენ ხო დღეს ყველა ვხედავთ, რომ პანაცია ოღონდ გამოსდა ჩავაბარეთ, როგორც სკოლის ნაწილში, იგი არ გვაძლევს ხო ამ შედეგს. ამას ხო მთელი საზოგადოება ხედავთ, ხო? ანუ ჩვენი მიზანი არის გამოცდა არ იყოს თავითად მიზა. ეს არის ერთ-ერთი ეტაპი ცოდნის შეფასებაში. კი ბატონო. ძირითადი მიზანი როგორც სკოლაში, ისე უმაღლესის კუთხით, ეს არის ერთ-ერთი უნიშნული, რაც შეიძლება მეტი სწორი მექანიზმის შექმნათ დაფინანსების, სახელმწიფოს ხელი შეუწყოს და ყველაზე მთავარი რაც არის, ერთადერთი ფორმა იგი უნივერსიტეტთან დიალოგი შეჯერებული და სწორედ ისეთი მექანიზმების მიღება, რომელიც ერთიანად ვიტყვით, რომ სწორია და გრძელვადია შედეგს მოგვიტანს. კარგი, ხა მოდი მეცნიერებაზეც ვისაუბროთ, ძალიან მოკლედ. Ну, მეცნიერებაზე მოკლედ საუბარი ძალიან რთულია, მაგრამ თქვენ თქვით, რომ ნულის დონეზე არის დასული ამიმართულებით აქტივობა, დაინტერესება, დაფინანსებაც. დაფინანსებას ვერ ვიტყვით, თუმცა დაფინანსება. კარგი, რა უნდა გავაკეთოთ მაშინ იმისთვის, რომ მეცნიერება გამოვაცოცხლოთ ამ კომპანიაში? მოდი, აი რო ჯერ აი ორი სიტყვით უკან დაუბრუნდები ამას. ა საქართველოს იგივე როდესაც განათლება ქონდა მართლაც მაღალი ხარისხის, ხო იგივე ეს ყველაფერი ერთ-ერთი საფუძველი იგივე განათლება შენ ზოგადად იწება არის ესეთი თქვათ ფრაზა მეცნიერება განათლება მეცნიერება, იმიტომ რომ ეს წევ მეცნიერებით გძელდება თავისთავად განათლება და ისე მეცნიერებით თავდება. ამ დღეს ფაქტიურად ის ბაზისი მეცნიერების არ არსებობს, ხო? არ არსებობს ეს ხო რაღაც ეტაპზე ისტორიულ მომენტზე გაკეთდა, ანუ ეხა მიზეზების ძებნას არ დავიწყებ, მაგრამ ერთ დღეში ფაქტიურად ხელაღებით ის რაც ჩვენ სამეცნიერო ინსტიტუტებს და ამ ადამიანების წინაშე ჩავიდინეთ რეალურად, ხო, ჩაიდინა იმ ხელისუფლება, რომელიც ფაქტიურად სახში გავთან ეს სამეცნიერო დონეზე კი არა, იგივე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რაც ხდებოდა თითოეული მეცნიერის დონეზე, ანუ ჩვენ ფაქტიურად გავაუქმეთ, აი იგივე ისე ცუდი შედარება, მაგრამ ერთ დღეს რო თქვათ რომ სტადიონები აღარ ქონდა, სპორტული დარბაზები აღარ. რა სპორტულ შედეგებზე უნდა ვილაპარაკოთ? თქვენ წარმოგიდგენიათ? ანუ ეხლა ჩვენ საუბრობთ, რომ უნდა დავიწყოთ და ესეც სწორედ იგივე დიალოგის ფორმატში, იმიტომ ძალიან ინტენსიურად ეხლა იგივე უნივერსიტეტებთან, ჩვენ რუსთაველის ფონდთან ერთად, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა მეცნიერების დაფინანსების, რომ შევქნათ სწორი ბაზისი. იგივე რუსთაველის ფონდი წლებია მუშაობს აფინანსებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ როგორც ვთქვით, აქაც ნაკლები შედეგები, იგივე რომ შევხედოთ, რომ ამ დაფინანსებას კონკრეტულად რა შე ეხლა ფიქრობთ, რომ შევქნათ ერთიანი პლატფორმა იგივე უნივერსიტეტების, კვლევითი ინსტიტუტების, რომელიც დარჩა და ზოგი რამდენიმე ადამიანის დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ დავსახეთ პრიორიტეტები მეცნიერებაში, პრიორიტეტებში გულისხმობ, რომ არ შეიძლება თქვა, თქონდეს 30-40 სფერო, ჩვენი ზომის
ქვეყანა ამას ვერ მოერევა. უნდა ქონდეს პრიორიტეტები, ამ პრიორიტეტების მიხედვით უნდა დაიწყოთ, იგივე ეს მათემატიკა სამშელო არის, ესეც იგივე ეკონომიკასთან ბლანში რომ ეკონომიკასთან მიმართებით არა მარტო განათლების კუთხით ეს მაგ მოგვიტანს, მაგრამ უკვე მუშაობთ იმ პლატფორმაზე ჩვენ უნივერსიტეტებთან, ჩვენ მეცნიერებთან ერთად, რომ გაზაფხულის ბოლოს დავდოთ უკვე მოდელი, რომელიც იქნება უფრო ეფექტური, გრძელვადია, იმიტომ რომ ჩვენ თუ ეს არ დაიწყეთ რეალურად, გარწმუნებთ, რომ პარალელურ რეჟიმში, როგორც სკოლის რეფორმაზე, იგი უმაღლესის კუთხე და მეცნიერებაზე თუ პარალელურად არ ვაწარმოებთ და ჩვენი გეგმაც სწორედ ეგ არის, გრძელვადიან ეტაპზე მაინც მოხდება ხარისხის წყვეტა. გასაგებია, ბატონ მიხელ, ძალიან ცოტად რო გვაქვს დრო, ფაქტობრივად ამოვწურეთ და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, მე თქვი კიდევაც ჩვენ შესავალზე ტყვეში, რომ ძალიან დიდი დრო არანაკლებ პრობლემებზე მოგიწევთ საუბარი პარლამენტში. ეს ეხება ერთ კონკრეტულ შემთხვევას, ზუგდიდის ერთ-ერთი სკოლის დირექტორის გარდაცვალების ფაქტს, იაკერზაიას გარდაცვალებას. ბევრი კითხვა დაგისვეს თქვენ ამ მიმართულებით პარლამენტში, მე მოკლედ და კონკრეტულ კითხვას დაგისვამთ. ოჯახისთვის ეს საკითხი არ არის ამოწურული და დახურული, არ არის ოპოზიციისთვის ამოწურული და დახურული. თქვენ რა შემთხვევაში ჩათვლით, რომ საკითხი დაიხურა თქვენთვის და ხომ არ ფიქრობთ, რომ ამისთვის კარგი გამოსავალი იქნებოდა, რომ პროკურატურას ჩაეტარებინა გამოცდილება? ნებისმიერი ფორმა, იგივე სახალხო დამცველიც, როგორც ვიცი, საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს. ანუ ნებისმიერი ფორმა, ჩვენ როგორც ნებისმიერ მხარესთან თანამშრომლობთ, იმიტომ რომ ჩვენ თვლით, რომ ანუ ნებისმიერი, თქვათ, გადაწყვეტილება, ეს იურიდიული, მორალური, რომელიც იქნა მიღებული, პირიქით, რაც მეტი მხარე დაინტერესდება, რაც უფრო სწრაფად გაეცმება, როგორც იგივე ოჯახისთვის, ნებისმიერ მთელი სისტემის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ჩვენ როგორც თანამშრომლობთ, ყველა იმას, როგორც პასუხობთ კითხვებს ან ნებისმიერ ინფორმაციას ვაწვდით, რომ ზათავართ თავისთავად ეს გავაგრძელოთ, იმიტომ რომ პოლიტიკა ნამდვილად განათლებაში უნდა დასრულდეს რა. ეს მანკიერი პრაქტიკა, რომელიც წლების უკან არსებობდა და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს არ ეხებოდეს, ინიციატივითაც კი გამოვედი პარლამენტში, რომ მაგალითად გეოპოლიტიკოსები ხარს თუ დაგვიჭერდნენ, შეიძლება არსებობს ეგეთი ისი, რომ საარჩევნო პერიოდში შეიძლება მორატორიუმი გამოცხადდეს. მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ სკოლების მონიტორინგი ძალიან მნიშვნელოვანია. აი მაგალითად გუშინაც შემოვიდა ერთ-ერთ სკოლაზე წერილი, სადაც გარკვეულ დარღვევებზე მიუთითებდნენ და ჩვენ ისე გადაწყვეტილება მივიღეთ ინსპექტირებს, ანუ რაღაც როდესაც ხარ ჩვენ რეაგირება ხომ უნდა მოვახდინოთ, ხო, იმიტომ რომ სადაც ხშირად არის იგივე ბავშვების უსაფრთხოებაზე, ჰიგიენაზე, ან სხვა, ან თქვათ იგივე ეკონომიურ დანაშაულზე, ან ჩვენ ხო რეაგირებთ, თუმცა ისიც თქვით, რომ თუნდაც ბოლომდე რომ გავათავისუფლოთ ამისთვის, მეც გამოვთქვი ინიციატივა, რომ თუმცა ხო გითხარით, მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ მონიტორინგი სულ არის, მაგრამ ზათავართ, რომ თუ ესეთი გადაწყვეტილებაც იქნება, რომ საარჩევნო პერიოდში მაგალითად გამოცხადდეს მორატორიუმი, ნუ სხვა მექანიზმები შეიძლება უბრალოდ გაკონტროლდეს, რომ კატასტროფული ამ პერიოდში რამე არ მოხდეს მნიშვნელოვანი, მაგრამ იმიტომ რომ ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რეფორმა, რეფორმების განხორციელება და ის სისტემა, რაც არსებობდა, როგორც ბევრი კომპონენტი დასრულებულია, თუნდაც რაღაცა ელემენტარული სადღეც არ გამოგჩეს, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. ამიტომ ჩვენ ერთადერთი მიზანი ეს არის ხარისხის გამომშვებელობა, ჩვენ ბავშვების მომავალზე ფიქრი და თუ ესეთი კითხვები რჩება, მნიშვნელოვანია ყველა კითხვის პასუხი გაეცას და პასუხის გაცემასთან ერთად ვიფიქროთ მექანიზმებისგან, რომ მომავალშიც ესეთი კითხვები არ ჩნდება. ძალიან დიდი მადლობა, მიხეილ ბატიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ უკვე სხვა სიახლეები დაგიბრუნდებით და გველოდებით. ეს არის ქრონიკა 8-ზე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების ამტვირ თავშვინაობა და ადგილსამყოფელი დაადგინა, როგორც უწყების განცხადებაში წერია, ქართული სამართალდამცავების მიერ გატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიებების ინტერნეტ-სივრცის მონიტორინგისა და ფეისბუქის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობის შედეგად პირადი ცხოვრების აიდუმლობის ამსახველი მოცანმონაცემის გავრცელებისთანავე დაადგინა, რომ ფეისბუქის გვერდით ბუბალო მთათიძის სარეგისტრაციო სახელი სავარაუდოდ სარგებლობდა საქართველოს მოქალაქე დ.ი. მან სოციალური ქსელის მეშვეობით მიმდინარე წლის იანვარში ინტერნეტ სივრცეში არაერთხელ გაავრცელა პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები. საქართველოს მოქალაქე დ.ი. მეზობელ ქვეყანაში ჩადენილი მძიმე დანაშაულისთვის მკვლელობისთვის ამჟამად სასჯელს სომხეთის ერთ-ერთ ციხეში იხდის. დ.ი. საქართველოს საზღვარი მეუღლესთან ერთად 2016 წლის ნოემბერში გადაკვეთა ქართველი და სომეხი სამართალდამცველების თანამშრომლობით საქართველოს მოქალაქის საკნის ჩხრეკისას ამოღებულია მისი კუთვნილი სამსუნგის მოდელის მობილური ტელეფონი. შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს თანამშრომლობას სომეხ კოლეგებთან, ტარდება შესაბამისი ღონისძიებები დამატებითი მტკიცებულებების მოპოვების მიზნით.
ხსნით. საზოგადოებას შევახსენებთ, რომ პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გავრცელების საქმეზე გამოძიების ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტრომ 17 პირი დააკავა, მათ შორის პირი, რომელმაც YouTube-ზე კადრები ატვირთა ნათქვამია განცხადებაში. საქართველოს პრეზიდენტი იმერეთის რეგიონს ესტუმრა და წყალტუბოში ტურისტული ინფრასტრუქტურა დაათვალიერა, რომლითაც სამკურნალო ტურიზმის განვითარების რეალური პოტენციალი გააჩნია. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა საქართველოს პრეზიდენტს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს ტურისტულ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით და პრეზიდენტის მხარდაჭერით პროცესის გააქტიურების იმედი გამოთქვეს. საქართველოს პრეზიდენტმა ავღანეთში მიმდინარე საერთაშორისო მისიაში მონაწილე ქართველი მშვიდობის მოყოლები მოინახულა. სალომე ზურაბიშვილი იმ ბაზაზე მივიდა, სადაც მტკიცე მხარდაჭერის მისიის ფარგლებში ქართველი სამხედრო მსამსახურები არიან დისლოცირებული. პრეზიდენტმა დაათვალიერა ბაგრამის საავიაციო ბაზა და ქართველი მშვიდობის მოყოლების ამოცანებს გაეცნო. სალომე ზურაბიშვილმა შეხვედრები ბაგრამის საავიაციო ბაზის მეთაურთან, ამერიკის შეერთებული შტატების გენერალთან და ავღანეთის ისლამური რესპუბლიკის პრეზიდენტთან გამართა. პრეზიდენტმა გვირგვინით შეამკო დაღუპული ქართველი სამხედროების მემორიალი. გორის მუნიციპალიტეტის 18 ბაღიდან 13-ში სააღდელო პროცესი შეჩერებულია. მიზეზი ბუნებრივი აირის სისტემების შემოწმება გახდა. რა დარღვევები და ხარვეზები გამოვლინდა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში, ამ თემით მანანა გაბელია დაინტერესდა. ჰაერის გამწვავი ეს სისტემა გორის მე-13 საჯარო ბაღში სააღმზრდელო პროცესის შეჩერების მიზეზი გახდა. 53 მოსწავლეზე გათვლილი ბაღი ერთ-ერთია, რომელიც გორის მუნიციპალიტეტში ბუნებრივი აირის სისტემების გაუმართაობის გამო დაიკეტა. ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ გამოსაცვლელია გათბობის ცენტრიც, თუმცა ამდრომდე მათ პრობლემა არ შექმნიათ. რაც შეეხება წყლის გამათბობელ მოწყობილობას, ის შემოწმებამდე რამდენიმე დღით ადრე შეიცვალა. საჭიროა გამწვავის მილის შეცვლა და ეს შაბათ-კვირას გაკეთდება ყველაფერი და ორშაბათს უკვე სწავლა განახლდება. და სწავლის პროცესი უკვე პარასკევს გუშინ საღამოს სამხარი გაიცა და ბავშვები რომ წავიდნენ უკვე გაზი გადაიკეტა. ელენე ცეცხლაძიშვილი გორის ბაღის აღსაზრდელია ბუნებრივი აირის სისტემების შემოწმების შესახებ 8 თებერვალს შეიტყო, რის შემდეგაც ბაღში სასწავლო პროცესი შეჩერდა. ამბობს, რომ შესაძლო ხარვეზების თაობაზე ინფორმირებული არისო. საგანგაშო არაფერი არ იყო, ახლა ეგრეთ სახშიც გვიყენია გამწოვებით და კარმებით და თუ დააყენებენ უკეთეს და შვიდათ ვიქნები ჩვენ, რომ ჩვენი შვილები შვიდ გარემოში იქნებიან, უკეთესი იქნება. გორის მუნიციპალიტეტში შემოწმებული 18 ბაღიდან დაზიანება 5-ში. ბაღების დაკეტვის მიზეზი ძირითადად წყლის გამათბობელი დანადგარებია, რომელიც ახალი რეგულაციით შიდა წვის უნდა იყოს. ბაღებში კი ის გარე წვის სისტემით მუშაობდა. გორის რაიონის ბაღების გაერთიანებაში ამბობენ, რომ გამოცვლის პროცესი დაწყებული იყო და სრულ განახლებას ეტაპობრივად აპირებდნენ. სადაც კი ვნახავდით, რომ ეს პრობლემა იყო, ვთქვათ, მწყობრიდან გამოდიოდა რაღაცა, ჩვენ უკვე ჩანაცვლებული გვაქვს ახალი ის შიდაწვის მექანიზმით, რომელიც არის გაზის გამაცხელებლები. აი ამასაც, რა თქმა უნდა, ვაპირებდით, რომ გითხრათ, რომ ეს ძალიან დიდ პრობლემას ქმნიდა, ასეთი არ იყო, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ უსაფრთხოება უნდა დაგვეცვა, გადავწყვიტეთ იმორიგებს სოკარის წარმომადგენელი ჩვენ ბაღებში, იქ სადაც ვთქვათ და ვერ მოვასწრებთ ამ ორ დღეში ამის გამოსწორებას. საქგორგაზის ადმინისტრაციის ცნობით დანადგარების მოწესრიგების პროცესი გორში უქმე დღეებში დასრულდება. ტექნიკური ჯგუფები 13 ბაღში მუშაობს და სასწავლო პროცესი ორ შაბათს უნდა განახლდეს. ტექნიკური სამუშაოების გახანგრძლივების შემთხვევაში სამუშაოებს სააღმზრდელო პროცესის პარალელურად კვირის განმავლობაში ჩაატარებენ. აღნიშნული პრობლემები მოგვარებადია ძალიან ხანმოკლე პერიოდში. მართალია, სოკაძურჯია გაზის თანამშრომლებმა ამ ეტაპზე 13 მათგანში ზოგან დანადგარი დალუქეს, ზოგან მთლიანად ბაღისათვის ბუნებრივი გაზის მიწოდება შეზღუდეს, მაგრამ ორშაბათისათვის სასწავლო პროცესი არცერთში არ ჩაიშლება. გადამოწმება ხდება კიდევ ერთხელ, მიუხედავად იმის, რომ სისტემატიურად ხდება პერიოდული შემოწმებები, დანარჩენი ბაღებიც და სკოლებიც აუცილებლად ეტაპობრივად შემოწმდება.
ბუნებრივი აირის დანადგარების კვლევა გორის მუნიციპალიტეტში მხოლოდ ქალაქის მასშტაბით ჩატარდა. მსგავსი სისტემა ფუნქციონირებს ქვემო ქართლის სოფლების სკოლებისა და ბაღების ნაწილში. მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ ბუნებრივი აირის დანადგარები რეგიონში ეტაპობრივად შემოწმდება. საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა 2019 წლის რაგბი ევროპის ჩემპიონატი წარმატებით დაიწყო. პირველ შეხვედრაში ჩვენი გუნდი ტურნირის მთავარ კონკურენტს რუმინეთის ნაკრებს ესტუმრა და 18-9 დაამარცხა. ქართველმა მორაგბეებმა შეხვედრის პირველი ტაიმი არც თუ ისე კარგად დაიწყეს, მაგრამ მეორე ტაიმში თამაშის გამოსწორება შეძლეს. რაგბი ევროპის ჩემპიონატის მეორე შეხვედრაში ჩვენი გუნდი უკვე ესპანეთის ნაკრებს უმასპინძლებს. ეს მატჩი თბილისში 17 მარტს გაიმართება. სულ კი წლის პირველ სანაკრებო ტურნირზე ბორჯღალოსნები 5 შეხვედრას გამართავენ. Rugby Europe's championship in Borjgalos Nemats Armatabit Dietzres. Turnier's Piroli Shahodra Chuan Magunba, Ruminetis Nakreptas, Tumrad Gamarta, Metoke, Tramet, Sreda Marsha. Antimozuverially Sahelobis Tassat, Romelis Ankot Nepshoris, Orietas, Orit Lidan Tamashteba, Borjgalos Nebis Sakatoloshi da Bruneben, Trevandeli Machi, Orko Anashori Samastrian Urtier Tobebs Mietzuna. ყველაზე ძლიერ გუნთან ვითამაში პირველი თამაში, რაც ძირითადად ბოლოსში ხდებოდა ხოლმე ამ ტურნირის, ამიტომ ჩემი არის ესპანეთთან ბევრად უფრო მომზადებულები შევხვდებით მატჩს. შეხვედრის პირველი ტაიმი ქართველმა მორაგბეებმა სუსტად ითამაშეს და 3-6 დათმეს. ზუსტად შესრულებული საჯარიმო დარტყმით პირველი სამი ქულა საქართველოს ნაკრებს თედო აბჟანდაძემ მოუტანა. ბორჯღალოსნებმა თამაშის ხარისხი მეორე ტაიმის დასაწყისშივე გამოასწორეს. პირველად მეტოქის ჩათვლის მოედანი გურამ გოგიჩაშვილმა აიღო. მეორე ლოკი ბექა გორგაძის ანგარიშზეა. შეხვედრის დასასრულს თედო აბჟანდაძემ საჯარიმო დარტყმა კვლავ ზუსტად შეასრულა. პირველ ტაიმში ისე ვერ ვითამაშეთ როგორც გვსურდა, თუმცა შესვენების შემდეგ ყველაფერი შეიცვალა. სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ახალგაზრდა მორაგბეები არამხოლოდ შეცვლაზე შესვლისას, არამედ ძირითადში თამაშის დროსაც უკვე მაღალ დონეზე თამაშობენ. ეს იყო ალბათ ყველაზე რთული მატჩი ამ ტურნირზე, მაგრამ ყურადღებას არ მოვადუნებთ და ხვალიდან უკვე ესპანეთთან მატჩისთვის მოვემზადებით. ძირითად შემადგენლობაში დაიწყო თამაში ორმა დებიუტანტმა, ბექა საღინაძემ და დავით გიგაურმა. დღეს გუნდს კაპიტანი მერაბ შარიქაძე ვარჯიშის დროს მიღებული ტრავმის გამო ვერ დაეხმარა. მის ნაცვლად ბორჯღალოსნებს გიორგი ნემსაძემ უკაპიტნა. მოახერხეთ მეორე ტაიმში გარდატეხვის შეტანა, ავაწყოთ ჩვენი თამაში, ჩვენი სისტემა, რაც თავარია, გვინდოდა ბურთი უფრო მეტად გაგვეშალა, უფრო მეტად გაგვეტანა გარეთ, ვიცოდით ძიმე მოთამაშეები იყვნენ და რაც უფრო მეც ვარბენიებდით, მით უფრო მეც შესაძლებლობას მოგცემდა ეს ჩვენ და ნუ რა ვიცი, ყველაფერი კარგად გამოვიდა, ყველას ულოცავ ამ გამარჯვებას. კლასი ჩვენ უფრო მაღლა ვიყავით და ეს არის გასახარებელი, იმიტომ მით უმეტეს რომ პატარა ბიჭები იყვნენ, 22, 18 წლის ბიჭები, სამი დებიუტანტი ყავდა დღეს და ეს არის ქართული რაგბის მომავალი. Rugby Europe's ჩემპიონატის მეორე შეხვედრას ჩვენი გუნდი საქართველოში გამართავს. საქართველო-ესპანეთ შორის მატჩი ავჭალის სარაგბო სტადიონზე 17 მარტს 18:00-ზე დაიწყება. საქართველოს საავტომობილო ფედერაციას ახალი პრეზიდენტი ყავს. მომდევნო 4 წლის განმავლობაში ამ თანამდებობაზე დავით მჭედლიშვილი იმუშავებს. არჩევნებში მჭედლიშვილს კონკურენციას ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტი შოთა აფხაზავა უწევდა. საარჩევნო პროცესში 87 დელეგატი მონაწილეობდა, მაგრამ მჭედლიშვილს 973 დელეგატმა მისცა, ხოლო აფხაზავას დელეგატთა 23 ხმა ერგო. 60-დან 70-ამდე გიგისთან გორიდეთ და 68-დან 74-ამდე. ასეთი იყო დღისა და კვირის მთავარი თემები. მე გემშვიდობებით ჩაბათამდე, ნახვამდის.